James Joyce's ცნობილი ნაწარმოების სრული ვერსია ქართულ ენაზე. Პირველად ქართველი მკითხველისთვის ინგლისური ლიტერატურის საუკეთესო ნიმუში დასრულებული სახით უკვე ხვალიდან იქნება ხელმისაწვდომი. 21 წლის გიორგი ოხანაშვილმა რამდენიმე წლის წინ მეცახელად ულისე დაირქვა. მიზეზი ჯეიმს ჯოისის ცნობილი ნაწარმოები გახდა, რომელიც მის სულიერ სამყაროსთან ყველაზე ახლოს აღმოჩნდა. წიგნი მთლიანად არის ლეოპოლდ ბლუმის ფიქრის პროცესი. ეს ეს არის წიგნი, რომელიც ვერასოდეს ვერ დაამთავრებ ამ წიგნის კითხვას. ულისე უნდა იკითხო მთელი ცხოვრება. ცრას გვერდიან რომანში მოქმედება ერთ დღეს და ერთ ქალაქში ხდება. ეს არის ურთულესი კოლოსალური სირთულის რომანი. ურთულესი ენობრივი ქსოვილით სადაც რომლის კითხვასაც მოეთხოვება არამარტო ინგლისური ენის უმაღლეს ტონეზე ცოდნა არამედ უზარმაზარი კოლოსალური ერუდიცია ჯეიმს ჯოისის ულისეს 10 თავი საქართველოში 1983 წელს გამოიცა. მას შემდეგ ნიკო ყიასაშვილმა რამდენიმე თავი კიდევ თარგმნა, მაგრამ მათი წიგნად შეკრა ვერ მოასწრო. მამის დაწყებული საქმე ბოლომდე შვილმა მიიყვანა. 70-იან წლებში ნიკო ყიასაშვილმა დაიწყო თარგმანი, მაშინ არ არსებობდა სამი თავის გარდა რუსული თარგმანიც კი არ არსებობდა. ამდენ საბჭოთა კავშირში ეს უკვე გამოწვევას ავით მიიღეს, მითუმეტეს რომ წიგს ისედაც რთული ისტორია აქვს. ჯოისის ულისე დიდი ხნის განმავლობაში იკრძალებოდა ევროპასა და ამერიკაში. წიგნი პირველად საფრანგეთში დაიბეჭდა. თვითონვე აღნიშნავდა, რომ ამ რომანში იმდენი თავსატეხი და ენიგმა ჩავდე, რომ პროფესორთან მთელი თაობა დასჭირდება იმას, რომ ეს გაშიფროს და ეს ჩემი უკვდავების გარანტიაო. რომანი, რომელმაც გავლენა მოახდინა 20 საუკუნის ლიტერატურაზე, მსოფლიოს საუკეთესო კლასიკური ნაწარმოებების ათეულში შედის. იქ სადაც არის დანტე, სადაც არის სერვანტესი, სადაც არის ბიბლია, სადაც არის ყურანი, მოხსენებული ახლა მე ულისეს. ამიტომ ვფიქრობ, რომ ქართველი კითხვას უნდა კონდეს ულისე. ულისეს სრული ვერსია ბაკურ სულაკაურის გამომცემლობის ცნობილი სერიის მსოფლიო კლასიკის ფარგლებში გამოვიდა და მისი შეძენა ქართულ მკითხველს უკვე ხვალიდან შეეძლება.